ბედობას აუცილებელია გაეწყოს ეს გობი იმ ატრიბუტიკით რა ატრიბუტიკაც აუცილებელია ბედობის რიტუალის ჩასატარებლად ეს არის ხერხილი აუცილებელია ეს სიუხვის ნიშანი აუცილებლად უნდა იყოს გობზე ასევე აუცილებელია იყოს კვერცხი დედამიწის სიმბოლო აუცილებელია იყოს ასევე სუროს ფოთლები ესეც სიმრავლის სიმწვანის ნიშანია ასევე სუროს ესე იგი ნაყოფი ამასაც ასე მოვაბნებთ ხოლმე და აუცილებელია იყოს სხვა სხვა ჩირები ტკბილები ამასაც ესე სიუხვის ნიშნად რომ ტკბილი იყოს შემდეგი წელი ესე აკეთებდა ბებია და ჩვენ ვცდილობთ რომ ეს ტრადიცია ესე შევინარჩუნოთ ასევე უმატებთ სხვა ტკბილებს, კამფეტებს რომ რავაფეროვანი იყოს, ლამაზი იყოს და ასევე აუცილებელია იყოს ჩირები, სხვა სხვა ხილი, ციტრუსი და ასე შემდეგ. ჩიჩილაკი აუცილებელია ამასთან ერთად იყოს და ასევე ხურდაფული, ეს ბებია იტყოდა რომ ეს ნიშნავს რომ მომავალი წელი ჩვენი ოჯახისთვის იქნება უხვი ან ფულის მხრივაც და ამიტომაც აკეთებდა ხოლმე და ესე ვაკეთებთ ჩვენც, რომ არ დავარღვიოთ ის ტრადიციები, რაც არსებობდა. შემდეგ უკვე სიუხვის ნიშნად მიმოვაბნევთ აი ამ ღერღილს და შევდივართ სახლში. ვინა ხარ? მეკვლევა. გამოგაქვს. ციკბოება სიხარული, ხვალი, ბარაკა, ყველაფერი კარგი მომაქვს. აი ესე ვდივართ დაიბერდით. დიდი კვესტია დაიბერდით. დავასწარეთ წარი ტრენიერად. შემდეგ უკვე აი ამ დობს ერთ აი აქ ჩიჩილაკთან ერთად. და ცოტა ის ეს ტრადიცია, შემდეგ უკვე გადავდივართ სუფრის ტრადიციაზე, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს დახონძული ბედობა დღეს. ტრადიციულად ჩვენს ოჯახში ბედობა საუცილებელი არის ხომი, ელარჯი, კუჭმაჭი, კუპატი და ვცდილობთ რომ ტრადიცია არ დავარღვიოთ და ყოველ წელს მამაპაპური კერძებით გავშალოთ სუფრა. მინდა სრულიად საქართველოს მიუმოცო ბედობის დღესასწაული ვუსრუო სიკეთე, ხვავი, ბარაქა და ბედნიერება. იყო ჩემს ოჯახში. ეს იყო ახალი დახალწოსა, ძველი დახალწოსა, მახსოვს მახსოვს ბავშვობაში ამაკენებდნენ. პატარა რო ვიყავი, ამათი ტონი რო ვიყავი, დამაკარებდნენ იმას. ხმათებში რო არის, ინდებში იყო სიმინდის ისა, ღერღილი, ხურდაფული, ვაში და გარეთ გამიშვებდნენ და მეგრულად უნდა მეთქვა ჩემი მარანი სავსე, ჩემი საქათმე სავსე, ჩემი ოჯახი ყავი, ბარაკი აი ესეთი რაღაც და მე კარებთან მომდიოდი, სამჯერ ვაკაკუნებდი და მეუბნებოდნენ შიგნით ამას მასწავლდნენ რომ ვინახარ უნდა ეთქვა შიგნით და მე ვიტყოდი, არაფერს არ ვიტყოდი პირველ დაძახებაზე, მეორე, მესამე დაძახებაზე. უკვე ტექსტით ამოვიდოდა. და ტექსტი და ვინახარ მეკვლევარ და რა მოგაქ, მომაგხსი უხვე ჯანმრთელობა ბედნიერება. მესამე დაკაკუნებაზე უნდა მეთქვა და სულ მახსოვს ის ფილმი, ამას ოჯახში ყოფის ვაკეთებდით. ანუ დღემდე თქვენ ჩემით ოჯახის მეკვლეთ?
ემ შაშა მედაშენ ვიყავით, ია, არ ვიცი, მე მედა დიტო ვიყავით შაშა მეკლე ოჯახისა. ეა. და ნუ შაშანდელი მეკლეობა როგორი იყო? წარმატებული იყო ჩემთვის, ჩემი ოჯახისთვის და ზოგადად ჩემი გუნდისთვის, ჩემი მეგობრებისთვის, იმ ადამიანებთან ის. ანუ რიტუალი იგივე დარჩა, რაც ბავშვი თქვენი ბავშვის დროს. იმ რიტუალსაც წასას დავტოვებთ. აჰა, ტექსტიც იგივე არა? ტექსტი რა თქმა უნდა არისულება. მოგვიმად მოდის ერთი და იგივე ტექსტი. მეკლე ან მე ვარ, აუცილებლად ან ჩემი ძმა, და ეხლა უკვე წელს ნისასთან ერთად. აი ტრადიცია ბებია ჩემი აუცილებლად ჩემთან ერთად. უკვე ხედავ რომ გაკეთებია სპეციალური, რაც ეს სიმთხა და შემოიწოს მეკლე. კი, აუცილებლად. ხმარები. ეს არის სამ აი ტრადიციული ხონჩა, რომელიც როგორც იკამითხა მისი დიდი ბებიდან მოდის. აქ არის ღერღილი, კვერცხი და ყველანაირი ხილი. ფული სხვადასხვა კოპიურები ხა ამ წუთას რკინის ფული და მაგრამ ამას მე რო ვიცი რომ თანდათანობითაც შეიძლება დაემატოს. თანდათანობით ხო, მაგრამ ბედობას გამთენიას იკან პატა აუცილებლად ვიდრე გათენდება დგებიან და ყველა საძინებელში შემოდიან. რო ყველა ოჯახის წევრმა, ვისაც ჩვენთან ძინავს სიმღამეს, აი ესე ხელი უნდა გადაუსვათ, ასე ვთქვათ. რაღაც თილის მოსავეთ. და რაღაც ტექსტი აქვთ, როგორ არის? ტექსტი როგორ არის? ანუ ტექსტი არა, უბრალოდ ოჯახში ყოფილი იყოს ხავი, პარა დაულაცი, მეტნერება სიხარული, აუცილებელი. არა, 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 არა. ეს აუცილებელი. ეს ბებია ჩემი და ბაბუა ჩემი და მოდი და ყოველ წელს ახლა 48 წელს ავარ და რაც ვაზროვნებდა, რაც მახსოვს ყოველ წელს ეს კვერცხი ბრონზეული რაღაც სიმრავლის და დოლარის სიმბოლო ალბათ რა გასუჩილი ეძო ბროლია სიმედი მაქვს ხომ ვიცი როგორ მიჭირცანათი გათხოვება და არ მითხრავარი თუ ჩემი ძმა ხარ გაგიჟებული ვარ პირდაპირ კაცი რატომ ერთხოვდებიან ჩემი ბავშვები ა მაგალითად კლარა და შენიცი რა გოგო კლარა იქით იყოს ჯურისა ბატონო რა ჭირს ახლა ამას დასაწყობი ფრარა კომპატიოსნების განსახიერებაა და ჯულია და მაგაზე უარეს თუ ძმა ხარ ეზო ჭონტის დარწმო ჩამაყოლებს საფლავში მიეჯინცი მუსრეგუ გემე თუ წყაბიკი ორი უმაღლესი დაამთავრებინე მაგრამ რა დგინდა ვინ ახარ მეკლე რაღო გაქვს სიკეთე და ბედნიერება ხალხატო ნატალია. აბა, რას ვისურვებ ახალ წელს, რას ვისურვებ? პირველ რიგში გათხოვებას. დაიო, დაიო. ერთი ბროლია და მეორე შენ. ბროლია არა, ბიჭი მომხალ შენ. მომზადე თო. მომზადე ბატონო. დი! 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 დი!